გაიგე ხო? უფროს ბატონო. გასაყოფი რა გაქვს? აი ეს არის საწინააღმდეგო ჩვენი ხალხი. არა შენ გესვი. გავიგე. ეხლა ერთი რაღაცა მითხარი. ჰესი საწინააღმდეგო თუ არ? ჩვენ ხო ერთი ვართ კაცო, ერთ ქვეყანაში ვცხოვრობთ. ერთი მიწის შვილები ვართ, კი. ხო ვართ ერთი მიწის შვილები. ხო ძმები ვართ. ძმურად გვიცხოვრია? კი. რისი გულისთვის 5 მეგავატიანი ჰესის გულისთვის, რაზეც ლაპარაკი შეიძლებოდა, ფორმაში ადამიანებს ქვები ესროლეთ? ხო, ესე ხო არ შეიძლება. მე ხო აგერ მოვედი, აგერა ვარ ვდგევარ და გელაპარაკებით, ხო? აი დამატებით ძალა რომ მიყვანეს იმაზე. დამატებითი ძალა პოლიცია იყო, ხო? პოლიციას ქვები რო დაუშინეთ, რა უნდა გვექნა? ეხლა უნდა დავჯდეთ, თუ რაიმე არგუმენტი გაქვთ და სასაუბრო გვაქვს, აგერა ვართ და რამდენიც სალაპარაკო, იმდენი ვილაპარაკოთ. არავინ არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებს არც ერთი საქართველოს მოქალაქის უფლებების მით უმეტეს. მით უმეტეს არც თქვენი და არც ფორმიანი ადამიანის და არც კიდე მშენებლების, მაგრამ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ.